მოკლედ 14,000 დოლარამდე ვთამაშობთ, 2021-იანი Chevrolet Silverado-ა, ნახოთ როგორ გამოიყურება. წითელი მანქანაა, მოკლედ აი ესეთ მაგარ პროტექტორებიან საბურავებზეა, დაზიანება წინა მხარეს აქვს მიღებული, ბამპერი მოხსნილია და მოკლედ შიგნიდან ყველაფერი ნორმაშია, სუფთა 21-იანია. აი ეს არის რაცა ამისი მთავარი დაზიანება, მეტი არაფერი. 47 აქვს გარბენი. გამოვიდა უკვე მანქანა 12 და 825, 13 და 350 ეგრევე. მივეცით ეგრევე გადაგვიბიდა 14 13 და 850-ად ვიგებთ და 14 და 50 იტყობს. მივეცით 14 და 50. 14 და 250. გაიყიდება მალე. მიეცი. ეხლა უკვე ყველას საყურადღებოდ, ჩვენ დამკვეთმა უკვე გვითხრა რომ მიეცითო, მაგრამ როდესაც უკვე გვითხრა, მანქანა გაიყიდა დაახლოებით ერთ წამში რა და ასე სწრაფად ხდება ხანდახან გათამაშებები, ამიტომ ეცადეთ რომ კარგად დაფიქრდეთ იქამდე სანამ დავიწყებთ აუქციონზე თამაშს, რომ ჩვენ შევძლოთ და არ დავკარგოთ რაღაც 100 და 200 დოლარის გამო. ეხლა სადაც 14000 და 14 და 2-ად გაიყიდა, დაახლოებით 200 დოლარის გამო დავკარგეთ შეიძლება ეს მანქანა.